თამუნე მახარაშვილს მცირეწლოვან შვილებთან ერთად ამ გზის გავლა თითქმის ყოველ დღე უხდება. ამბობს, რომ საბავშვო ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე ხელოვნური უსწორმასწორობების არარსებობის გამო ბავშვების სიცოცხლეს საფრთხე ექნება და შესაბამის სამსახურებს რეაგირებას თხოვს. რავი, ჩემი აზრით კარგი იქნება, იმიტომ რომ რა ბავშვები რო გამოყავს ხანდახან ძალიან ჭირულობს პატარა, ხელს არ მაკიდინებს ხოლმე და ჩინეშენია კი სიჩქარით დადიან თოლები, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ყურადღება მიაქციო. თითქმის იდენტური მდგომარეობა კარალეთის პირველ საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზეც. მოსახლეობის თქმით, საგანმანათლებლო დაწესებულების წინ ავტომობილები მაღალი სისწრაფით გადაადგილდებიან და ავარიებიც ხშირად ხდება. მოსახლეობის მოთხოვნაა სიჩქარის შემძღუდველი ნიშნები განთავსდეს. და ეხლაც მოვყვე ბავშვსა ტერიტორიულად, ახლა ვარ, მაგრამ მაინც მეშინიან აი ამ მოსახლეობში ის რო ყოფილიყო შვილო გაკეთებული, როგორც სხვაგან არის საბავშვოსთან და იმასთან. აი ესე რო ყოფილიყო ახაც ესე დარდი არ გექნებოდა, შეჩერდებოდა მანქანები და ბავშვებთან ცოტა საფრთხე არის გასვლა გამოსვლაი. კი, აი ადრეც ბავშვს ამის და ეოჯახა მოასწრო გაჩერება ირო შეაფერხა მანქანა, თორე ნამდვილად ლამის დაეჯახა ბავშვსა. მითუმეტეს ეს პატარები ძალიან საფრთხეში არიან, იმდენი არ ციან. აქვე მაცხოვრებელი ვარ და ძალიან დიდი სურვილი მექნება რომ იყოს აქ. იმიტომ რომ პატარა ბავშვები არიან, ჩვენს გვჭირდება გასაჭიროება, საშუალება. აი ესეთ ხან ისე დადიან რომ ექვებს ცხოვრობთ, ხედავთ აი ამ მონაკვეთში რომ საავარიო ქმნიან. ძალიან კარგი იქნება რომ დროულად გაკეთდეს ეს რა ქვია ბულგაროკები. იმიტომ რომ მე მყავს სამი შვილიშვილი, ორნი დადიან უკვე სკოლაში. ხო და ცელკი ბავშვები არიან და ამნაირები ხო თითქმის ყველა ცოცხალი ბავშვი ყველა ესეთი უნდა იყოს და უმჯობესია რა თქმა უნდა რომ რაც თუ შეიძლება დროულად გაკეთდეს. სკოლებისა და საბავშვო ბაღების მიმდებარე ტერიტორიაზე ბავშვთა უსაფრთხოების მიზნით ხელოვნური უსწორმასწორობები უახლოეს პერიოდში მოეწყობა. აღნიშნული შესახებ გორის საკრებულომ დღეს იმსჯელა და განკარგულების პროექტი დაამტკიცა. ძალიან დიდი მოთხოვნა არის სოფლებში განსაკუთრებით, სადაც არის სკოლა, სადაც არის საბავშვო ბაღი და იქ თვითონ მოსახლეობა ითხოვდა, რომ განთავსებულიყო სიცხარის შემანელებელი, აი ეს მწოლიარე პოლიციის რომ ეგრე ეძახია, აი ესენი უნდა განთავსდეს და ნუ რა თქმა უნდა საგზაო ნიშნებიც. ხელოვნური უსწორმასწორობების მსგავსად სკოლებთან და საბავშვო ბაღებთან საგზაო ნიშნებიც განთავსდება. პრობლემა, რომელიც მოსახლეობას წლებია აწუხებს, როგორც მერიაში განმარტეს, უახლოეს პერიოდში მოგვარდება.